ვაგრძელებ ბაზარი ორბელიანზე მოგზაურობას ამჯერად კოკიტოს სივრცეში გადმოვინაცვლეთ. ეს არის ქართული სათამაშოების წარმოებელი ბრენდი, რომელიც მოხმარებას ძალიან მრავალფეროვან ასორტიმენტს სთავაზობს. ბრენდზე უფრო ვცლად ისაუბრებს ლალიკო გოგიბერიძე, რომელიც ახლა ჩვენთან ერთად არის. ლალიკო, მოგესალმები და მადლობა შენი დროისთვის უპირველესად. მადლობა მარია, მოგესალმები, მივესალმები მაყურებელს. ლალიკო, მოდი მცირედი ექსკურსი გავაკეთოთ მაყურებლისთვის კოკიტოს შესახებ და დავიწყოთ სულთავიდან. როდის იწყება კოკიტოს წარმოება ქართულ ბაზარზე? დავიწყოთ თავიდან. კოკიტოს წარმოება 2019 წლიდან დაიწყო საქართველოში და 2019 წლის შემდეგ ოპერირებს ქართულ ბაზარზე. ჩვენ ვაწარმოებთ ხისგან და სხვა ეკოლოგიურად უსაფრთხო მასალებისგან სათამაშოებს, რომელიც ორიენტირებულია ბავშვის ფიზიკური და გონებრივი განვითარებისთვის. რამდენად მრავალფეროვანია ასორტიმენტი კოკიტოს, ასე ვთქვათ, ჩამონათვალს და რამდენად ხშირად ხდება ხოლმე ახალ-ახალი სათამაშოების დამატება? ამ ეტაპზე გვაქვს 20-მდე მოდელი, რომელიც ინსპირირებულია მონტესორის მიერ და თითეული მათგანი ორიენტირებულია ბავშვის განვითარებისთვის. მუდმივად ხდება ახალ-ახალი მოდელების დამატება, ძველი მოდელების ჩანაცვლება და პროდუქციის, რა თქმა უნდა, განახლება. რამდენად ზარდია მომხმარებლის, ასე თქვა, რაოდენობა, მოთხოვნა, რამდენად აკეთებენ ქართული მომხმარებლები არჩევანს ადგილობრივ წარმოებაზე სათამაშოების მიმართულებით? კი ბატონო, 2019 წელში ეს საქმიანობა ჩვენომ დავიწყეთ და პირველად საქართველოში დავიწყეთ ეზე მუშაობა, ხის სათამაშოების წარმოება. ძალიან ცნობიერება მშობლების შორს იყო, რატომ უნდა შეეძინათ ხის სათამაშო და რისთვის იყო ეს კარგი. დღეს უკვე ეს პრობლემა ვფიქრობ, რომ აღარ გვაქვს, გაცილებით მეტია მოთხოვნა. იმაზე მალე წამოვიდა მათი ინტერესი ჩვენს მიმართ, ვიდრე ველოდით. სად ხდება ძირითადად კოკიტოს სათამაშოების რეალიზაცია და ამას რომ ვიტყვით, მე აუცილებლად მინდა ამ სივრცეზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს არის განსხვავებული კონცეფციის სივრცე. ბატონო, კი, რა თქმა უნდა, კოკიტოს სათამაშოების ძირითადი რეალიზება ხდება ჩვენს კოკიტოს ინტეგრირებულ სტენდზე, რომელიც მდებარეობს City Mall-ის Magic City-ში. ასევე ჩვენ შეგვაქვს ჩვენი პროდუქცია გარკვეულ სათამაშოების ქსელურ მაღაზიებში, მაგალითად გამოვყოფდი, როგორიც არის Pepela. ჩვენი პროდუქცია იყიდება ონლაინ საიტზე, როგორც საიტზე, ასევე Facebook-ზე და Instagram-ზე და უკვე, როგორც ხედავ, ჩვენი პროდუქტები წარმოდგენილია ბაზარი ორბელიანის საბავშვო სივრცეში, სადაც მომხმარებელ საშუალება ეძლევა მოვიდეს, აარჩიოს ბავშვი ადგილზე, ათამაშოს, გაეცნოს და შემდეგ შეიძინოს პროდუქცია. ეს სივრცე უკვე როდიდან გაჩნდა კოკიტოს? რამდენიმე თვეა უკვე ეს სივრცე ბაზარი ორბელიანზე გვაქვს. ჩვენს მომხმარებელს ვთავაზობთ, საათობრივად დაგვიტოვონ პატარები, თვითონ კი სასიამოვნოდ გაატარონ დრო მეგობრებთან ერთად ბაზარი, მათ შორის ბაზარი ორბელიანის სივრცეში, სადაც წარმოდგენილია უამრავი ყვების ობიექტი და შეუძლია დააგემოვნოთ მათთვის ასურვალი კერძი და ამ დროს ბავშვებზე, კი, ამ დროს ბავშვი იქნება სრულიად უსაფრთხო გარემოში და ჩვენი გუნდი იზრუნებს მათ თამაშზე, განვითარებაზე და თამაშით განვითარდება სხვადასხვა უნარები. როგორც ხედავთ, წარმოდგენილია ხის საბავშვო ავეჯი, კოლაბორაცია სხვადასხვა ქართულ ბრენდებთან, ასევე ქვიშის მაგი და კარავი, რომელიც ბავშვებს ძალიან უყვართ და კოკიტოს ყველა სათამაშო, რომლითაც შეუძლიათ რომ ისარგებლონ და ადგილზე ითამაშონ. ალიკო, სერვისის ღირებულებაზეც მინდა კითხოთ, დახლობით რა საფასო სეგმენტშია ის სერვისი, რაზეც ახლა საუბრობ? ნახევარი საათის ღირებულება არის 15 ლარი, 1 საათის დატოვების შემთხვევაში 25 ლარია ფასი. ასევე ჩვენ მომხმარებელს ვთავაზობთ სხვადასხვა სახის ასაკზე მორგებულ ვორკშოპებს და მასტერკლასებს და მშობლებიდან გამომდინარე და მოთხოვნიდან გამომდინარე უკვე ჩვენს პატარა სივრცეში იმართება პატარა დაბადების დღის წვეულებები.
რანაც მაღალია მოთხოვნა. რაც შეეხება ვორკშოპებს, მოთხოვნა საკმაოდ მაღალია, უკვე სტაბილურად ყოველ შაბათს გვაქვს ბაზარი ორბელიანზე სხვადასხვა ტიპის განსხვავებული და მრავალფეროვანი ვორკშოპები, რასაც ვთავაზობთ მომხმარებელს ასაკობრივად. ეს არის როგორც ხის ფიგურების მოხატვა, ასევე პინიატების შექმნა, პლასტელინზე მუშაობა, თიხა, გვირგვინების დამზადება. 12 ბავშვის სტუმრობის საშუალება შესაძლებლობაა ჩვენს სივრცეში და თუ რეგისტრაციები აღემატება ბაზარი ორბელიანისგან, არ გვაქვს პრობლემა და ჩვენი მასტერკლასები ეწყობა დაბლა ბაზარი ორბელიანის საერთო სივრცეში. აჰა. ანუ ამ შესაძლებლობას გვაძლევს ბაზარი ორბელიანი. კი, და ეს არის ძალიან კოკიტოსთვის, ну, ძალიან მხარდაჭერა მათი მხრიდან. რა მოცულობას აღწევს წარმოება, თუ შეგვეძლია საუბარი ამაზე და სად მიდის წარმოების პროცესი, სად მიმდინარეობს ეს პროცესი? ჩვენი წარმოება მდებარეობს აეროპორტის ტრასაზე ქვემო ალექსევკაში. ამ ეტაპზე დასაქმებული ყავს 10-მდე ადამიანი, რომლებიც განუწყვეტლივ რეჟიმში მუშაობენ და ქმნიან პროდუქციას. მუშაობენ დიზაინერები და ფსიქოლოგები ჩვენი სათამაშოებზე, რადგან თითოეული მათგანი, როგორც უკვე აღნიშნეთ, არის შემეცნებითი და განმავითარებელი. ბავშვ ასაკის შესაბამისად უნდა მივაწოდოთ სწორი სათამაშო, რათა თავის დროზე მოხდეს მათი სწორი განვითარება. კი ბატონო, რაც შეეხება წარმოებას, ყველაზე დიდი წარმატება მინდა აღვნიშნო კოკიტოსი, რომელიც იყო 2020 წელს. ჩვენ გავედით პირველად ექსპორტზე გერმანიაში და გავიტანეთ სარწველო ცხენი, რომელიც წარმოდგენილია ჩვენს სივრცეში. პირველად გავაგზავნეთ 200 ცალი და მის შემდეგ უწყვეტ რეჟიმში გვაქვს ექსპორტი გერმანიის მიმართულებით. ყავს ორი პარტნიორი, რომლებიც აუცორზე ამზადებენ თავიანთ პროდუქციას. ჩვენს წარმოებაში ხდება მათი შექმნა, დამუშავება და შემდეგ წარმოება და გაგზავნა და გვაქვს ასევე უწყვეტი მიმოწერა პოტენციურ პარტნიორებთან. ამ ეტაპზე ექსპორტი ხერხდება გერმანიაში. მინდა ვითხრათ წილზე, რა წილი აქვს ადგილობრივ გაყიდვებს და საექსპორტო გაყიდვებს დაახლოებით, ეს როგორ ნაწილდება? დაახლოებით 70-30-ზე ან უფრო მეტი ექსპორტის მიმართულებით გაცილებით მეტია მოთხოვნა ვიდრე საქართველოში, თუმცა ქართულ ბაზარზეც უკვე როგორც აღნიშნეთ, მოთხოვნა საკმაოდ მაღალია და მშობლების ცნობიერებაც, რომ პატარა ბავშვს მივაწოდოთ ხის სათამაშო, რომ იყოს უსაფრთხო, არ იყოს მათი ჯანმრთელობისათვის მავნე, იზრდება ცნობიერება და მათი მოთხოვნაც შესაბამისად მატულობს ხის სათამაშოების მიმართულებით. რა პროცესია სათამაშოების ექსპორტი? უგულისხმობ, რა სტანდარტების დაკმაყოფილება უწევს სათამაშოებს? შოსთან ამდენად სირთულეებთან და გამოწვევებთან არის დაკავშირებული ქართული წარმოებისთვის ეს პროცესი? ჩვენთვის ეს დიდ პრობლემას წარმოადგენს, საკმაოდ დიდ პრობლემას, რომელიც გადაუჭრელია დღემდე 2018 წელს, რომ დავიწყეთ სერტიფიცირებაზე ზრუნვა დღემდე ჩვენს პროდუქციას. ეს სერტიფიკატი რომ გავუკეთოთ საქართველოში, არ გვაქვს ამის საშუალება, რადგან ლაბორატორიაც არ არსებობს საქართველოში, რომელიც უზრუნველყოფს პროდუქციის შემოწმებას და შემდეგ მის სერტიფიცირებას. ჩვენ შეგვიძლია პროდუქტები შევამოწმოთ და მას სერტიფიკატი მივანიჭოთ, როგორც თურქეთში, ასევე გერმანიაში. ამის გამო ჩვენ თანამშრომლობთ ისეთ კომპანიებთან, რომლებსაც სურთ თავიანთი ბრენდის ქვეშ მოათავსონ ჩვენთან წარმოებული პროდუქტი. ანუ შეესაბამება N71 სერტიფიკატს, ევრო სტანდარტს, თითოეული სათამაშოს მოდელი, რომელიც შემდეგ იგზავნება გერმანიაში და საბოლოო შეფუთვა, სერტიფიცირება და რეალიზაცია ხდება უკვე ევროპაში. კი ბატონო, კომპანიის მიერ. ანუ ქართული წარმოებისთვის ფაქტობრივად საკმაოდ დიდი სირთულეა, რომ თავად მოიპოვოს ეს სერტიფიცირება, უკვე თავის ბრენდის ქვეშ გაყიდოს პროდუქტი. კი ბატონო, და საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, რომ მე შევიდე ევროპაში და გავყიდო კოკიტოს სახელით პროდუქცია. კოკიტოში წარმოებული პროდუქცია ანუ იყიდება სხვა ბრენდის სახელით ევროპაში, თუმცა საწყის ეტაპზე ცუდი გამოცდილება ჩვენთვის არ არის. არა, ცოტა სათამაშოებზე საუბრობთ, მით უფრო ბავშვ იმ ნივთებზე, რომლებსაც ბავშვები
გამოიყენებენ ძალიან მნიშვნელოვანია უსაფრთხოება. სათამაშოების უსაფრთხოება და იმპორტირებული ნაწარმის მიმართულებით ყველაზე მეტი გამოწვევა აქ არის ხოლმე, რომ ხშირად ვერ აკმაყოფილებს ეს სათამაშოები უსაფრთხოების სტანდარტებს, მათ შორის არ ხდება შემოწმება ქართულ ბაზარს. ქართულ წარმოებების კუთხით რა პროცესს გადის პროდუქტი იქამდე, სანამ უსაფრთხოების სტანდარტებს დააკმაყოფილებს? აქ რა სირთულეები და გამოწვევებია? მათ შორის ლაბორატორიების არარსებობა ჩვენს ქვეყანაში. ჩვენი პროდუქციის წარმოება უშუალოდ ხდება მაღალი ხარისხის ხისგან, ხეც შეძენილია საქართველოში ქართული ხისგან და გერმანული სერტიფიცირებული აუცილებლად სერტიფიცირებული ლაკს აღებავებით, რომელიც წყლის ბაზაზეა დამზადებული და არის სრულიად უსაფრთხო პატარებისათვის. შესაბამისად მეტ კომპონენტს ჩვენი პროდუქცია არ შეიცავს, არის ხე და საღებავი და არის სრულიად უსაფრთხო. კი ბატონო, და ამავდროულად ჩვენი პროდუქტების უმეტესობა და 80% არის უკვე ექსპორტზე გაგზავნილი, რომლებიც როგორც თქვით გერმანიაში იყიდება ოღონდ არაკოპიტო სახელით, არამედ სხვა ბრენდის ქვეშ არის მოქცეული და იგივე პროდუქტები, რასაც ყიდით ევროპაში, იგივე სტანდარტით, აბსოლუტურად იგივე ნამუშევრები იყიდება ჩვენთან. ანუ სრულიად ადასტურებს, დიახრო, არის სათამაშო სრულიად უსაფრთხო, გვაქვს შესაბამისობის დეკლარაციები, სერტიფიკატები და მშობელს კოგიტოს შეძენის დროს შეუძლია თამამად და გაბედულად გადადგას ის ნაბიჯი, რომ ბავშვისთვის ყიდულობს ეკომეგობრულს, ეკოლოგიურად უსაფრთხოს და რაც თავარია განმავითარებელ სათამაშოს. ლალიკო, ფასების ნაწილზეც მინდა კითხო. იქნა გამომდინარე, რომ ადგილობრივ მაღალ ხარისხის ნედლეულს იყენებთ, ეს ნიშნავს უკვე იმას, რომ არ იქნება, ასე ვთქვათ, მარტივი წარმოება და ის არის ხარჯიანი საკმაოდ. ფასები საიდან სადამდე მერყევს, როგორ ნაწილდება ეს და როგორ ინარჩუნებთ ფასებს? საკმაოდ ხარჯიანია ეს პროცესი, არის საქართველოში არც ისე დაბალი მუშახელის შოვნა და არც ისეთი მარტივი არ არის, თუმცა ყავს სტაბილური თანამშრომლები, რომლებიც არიან კოლკიტოს ერთგულები და წარმოების დღიდან ჩვენთან ერთად ქმნიან, ჩვენთან ერთად ქმნის პროდუქტს პატარებისთვის. ფასებს რაც შეეხება, ჩვენი პროდუქტის ფასები მერყეობს დაახლოებით 25 ლარიდან 30 ლარიდან 300 ლარის ფარგლებში. აი გარკვეულ დიდი მოცულობის სათამაშოები, მაგალითად როგორიც არის ხის ველოსიპედი ან სარწაველა ცხენი, 230 ლარი, 300 ლარი დაახლოებით ესეთი ფასები. რაც კონკურენციას ასევე ევროპულ მაღალი დონის ბრენდის სათამაშოებს მაინც უწევს. კი ბატონო. ლალიკო, საუბრის ბოლოს მინდა კითხო გეგმებზე და გეგმებთან ერთად ასევე მაინტერესებს თქვენ შეფასებით, რამდენად გაამართლა კოკიტოს იდეა ბიზნესის კუთხით, რამდენად იქცა სტაბილურ ბიზნესად, სტაბილურ წარმოებად? კოკიტო ვიტყვი, რომ დღესაც არის განვითარების პროცესში, თუმცა საკმაოდ წინ, ვიდრე იყო 4 წლის წინ, რა თქმა უნდა. ჩვენი მიზანია კოკიტოს საბავშვო სივრცეები დავამატოთ თბილისის სხვადასხვა ობიექტებზე, სადაც მშობლებს ექნებათ საშუალება, რომ უსაფრთხოდ მშვიდ გარემოში, ეკოლოგიურად უსაფრთხო გარემოში დაგვიტოვონ თავიანთი პატარები, სადაც გავანებიბრებ სხვადასხვა ვორკშოპებითა და შესაბამისი აქტივობებით ვიზრუნებთ მათ პატარებზე. ასევე ჩვენი მიზანია, რომ დავამატოთ გარკვეული მოდელები, რომლის პროტოტიპებიც ამ ეტაპზე უკვე გვაქვს და ახალ მოდელებს ბაზარს ახლო მომავალში უკვე ვპირდებით და რაც მთავარია, ექსპორტის მიმართულებით დავიმატოთ უფრო დიდი კომპანიები და გავაგზავნოთ უფრო მეტი რაოდენობით, უფრო დიდი და ბევრი შეკვეთები ვიდრე ამ ეტაპზე. წარმატებები ყველა გეგმის განხორციელებაში. მადლობა თქვენი დროისთვის და მუდმივად მოვიკითხავთ თქვენს ამბებს და სიახლეს, მათ შორის ექსპორტთან დაკავშირებით. დიდი მადლობა კოკიტოს მხარდაჭერისთვის. კიდევ ერთხელ. ლალიკო გოგიბერიძე კოკიტოს დამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად.